ვიყირავ მინდორზე, თითქოს მადილი ჩასძინებოდა და ხშირ სადღესა ჩადრდა მოთხმულსა, სახე სრულიად გაშეშებოდა. არ საიდან არ მოისმოდა, არც ნადირთა ხმა, არც კაცძახილი, იდგა სიჩუმე კიდის კიდემდე, იდგა სიჩუმე ვით მკვდართა წილი. და ამ სიჩუმით მოსულ მინდორში ყინვა თანდათან ძლიერდებოდა, ხანახმან მთელზე ლახან ჩამოყარა, იგი მებურად დაბრძანდებოდა, დაბრძანდებოდა დასანაც თვალები არ აშორებდა დატკეპნილ გზასა, უნდოდა ძალა გამოეჩინა წინ დახვედრო და მომავალ ზავრსა. აგერა კიდეც გზაზე გამოჩნდა ბავშვი წიგნებით იღლიაშია, ჩქარი ნაბიჯი ცოცხალი სახით მის ცუნცულებდა ის სკოლაშია. ყინვამ მაშინვე მისკენ მიმართა, დამრის ხანებით გადუდგა წინა, ბავშვმა სულელო სწრაფ მიასახა, გირჩევ ახლავე დაბრუნდე შინა. ჩემთან გერყობა შენ არ გაგივა, მალე გეცლება წითელი ფერი, იცოდე შენზე დიდებისათვის მომიგრეხია მწარედ გისერი. ესმის ეს ყველა პატარა ბავშვს, სივა და მთელი ტანს აძაგძაგებ, მაგრამ არ დგება ხელების მსნეთი, მირმის და ფეხებს მიაბაქუნებ. ყინვა ბრაზდება და გული მოხდის პატარა ბავშვის მხნეობაზე და უმატებს სუსხსა და ყინვას მის ლოყებზე და ყურებზე და შეწუხდა ძლიერ ჩვენი პატარა, მთლად გაეყინა ხელი და ფეხი, ვაიმე დედაო უცებ გაიშლმა და გადმოცმინდა საწყარ ძნევლები, მაგრამ მაინც კი სულ არ შეშინდა, ფეხიც არ შედგა, არ შეისმენა, უცებ რაც ძანი დაღონე ქონდა, მარდად მოკურცხა მან სკოლისკენა. მირმის პატარა მირმის და აგერ სკოლის ფანჯარა ცეცხლის შუქითა სულ დაავიწრა მაშინვე იმას ყინვა და მისი ბაგი.